და ჩვენი კიდევ ერთი თამაში ძვირფასო ნანკა, ამ თამაშს ქვია 2-1-ში. ანუ ორ ცნობილ ადამიანს ვაერთიანებთ ჩვენ ფოტოზე და დასწრების მიხედვით უნდა გამოვიცნოთ. ორივე. ორივე. ორივე უნდა დავასახელოთ. მე არ ვიცით რთულია თუ მარტივია, ეხლა ვეგავინებთ. პირველია, იმიტომ რომ პირველად. დებიუტი. ხო, მოკლედ ორი ცნობილი ადამიანი ეს ფოტო არის გაერთიანებული და უნდა გამოვიცნოთ ერთიც და მეორეც ვინ არის და უნდა დავასწროთ ერთმანეთს. დასწრებაზეა. მოლაპარაკებაც შეგიძლიათ. მე ვიცი ერთი. ერთი. ერთი ვიცი და მეორე ვიცი. ორივე ვიცი. შორენა და შორენა და წულაია, ისა ქვია არა? ჭოლა არ არის? ჭოლა, ჭოლა. ხო. შორენა და ჭოლა. კი, ეგ მეც ასე მგონია. ვაჩვენეთ ორივე. ჭოლა ნახეთ. ჭოლა. ბრავო, ყოჩა. ბრავო მეგობრებო. წავიდა, წავიდა. შემდეგი გთხოვთ. აა ერთი ვიცანი ნუ. და მეორე, არ თქვა, არ თქვა, არ თქვა. უკან ვინ არის? გოგო, ნუკი და ნუკი ხო, ერთი ნუკია. ბიჭი გვინდა. ვინ არის? სურამელა, ვით? არა, სურამელას თმები ესე არა. მაგრამ აცვია ესე. მეორე ვიცი და ჩვენ ჩაგვეხლება? ჩაჩანიძე ხო არ არის? კარგი, ეხლა ჩვენი ვერსია ვთქვათ. პოლიტიკოსი ხო არ არის? არა, ვიცი. აი ვანიკოს აქ რაღაც ვერსია. ერთი ვეთანხმებით რომ ნუკია. ნუკია. ტუჩებით და თვალებით. და აი ეს პიჯაკი მეცნობა. ხო და თქვი ეხლა ვინც არის, ვინი ჰა შენი ვერსია ხო თქვი? გვარამია მგონია მეორე, მაგრამ მე კიდე ვაფშე მე კიდე შენ არა არის გვარამია. მე? მე ვარ, ხო, მე მცმია თქო ეგ პიჯაკი. შენ დაიწვი ვანიკო! რა სიმწარე? შენა ხარ და ნუკი. მე ვარ, მე. სურამელაშვილის პიჯაკი. გვარამია. სალო. რა მაგარია, იცი რას მეუბნება? ბიჭო, მე მცმია ეგ პიჯაკი. რა სიძახე? და მიხვდა ვისი ეცვა და ეგ რა ვიცი. მაგრამ თმით საკუთარი თავი. ვერ ვიცი. კარგია, ეს გადავარჩინეთ. ერთით ერთი გვაქვს ხო თუ რაღაც ეს? ხო, მეორე ვინ არის? მეორე ვინ არის საქმე? წკრიალა. წკრიალა. აუ, მე მგონი ხო, მე მგონი. ეგ არის. წკრიალა. მოიცა, მოიცა, მოიცა. ბერეტები იმას უყვარდა და რაღაცნაირად. კი, დაასახელეთ უკვე, დასახელებული გაქვს ზალიკო და წკრიალა. კი, ეგ არის, ეგ არა, ეგ არის, ეგ არის. კარგი. ვა, ნახე. აბა შემდეგ მამიკო და დედიკო. ხა, ყოჩა. ჯერჯერობით. ეგ არის, ეგ არის. ჩვენ ვიყავით, ჩვენ აითო, ჩვენ აითო. რა საყვარელი არ გადართონ. ნახე რა კაია. ოპა, რა, რა. თქვათ? ბიჭო, ძალიან საყვარელია ნახე რა. ბიძინა და დათო ისა, ხო, დათო, გომარა, გომარა, გომარა. ესენი ქალები ეშხიანი ქალები. გომარა, მაგარი. აუ, შეიძლება დაბრუნეთ რა. ეხლა ეწევით რა უკან რა. დაბრუნეთ, გთხოვთ. აუ, რატომ არ მოვასწარეთ? ნახე რა მაგარი კოლაჟია, შეხეთ. აპა, თეთრ ცუკაჭრო. ძალიან კაია. ძალიან კარგია. შემდეგი. აი მე. აუ ეს კიდე ვითამაშოთ მერე. აუ ძალიან კარგია. კაი გამოდგა. გაჭირე, გაბუნია და გაბუნია და მგონი ვანოა ჯავახიშვილი, ხო? ხო, ხო, ხო. ყოველ პარასკევს. მაგრები არიან ერთად. აბა, შემდეგი. შემდეგი. მე და ვინ არის კაცი? ეგ არის მთავარი. ნანკა და გრიგოლია. ე რა. დადექით, აბა ერთად დადექით. კვარცხნილობაზე და საყურეზე აუ, ვიხარ. ნანგ, მაგრა გიხდება ეგრე. მე ვერ ვისკა, აუ შე გარისკე დედა. გარისკე, ვსო. ეგრე გამანახეთ. აუ მე ხო არ გავრისკო. მე ხო არ გავრისკო. შენც გარისკე. ხო არ ჯობია მე გავრისკო. გამოგივა კი. აუ თმა უნდა შევიჭრო. აუ, ძალიან მოგიხდება. რა მაგრა. დაგასწარით, დაგასწარით, მარინა ბერიძე და ნინო ბურჯანაძე. აუ ეგ არის. რა Yes. გამოვიდა? ესე გამეხარდა რომ გამოვიცანი. ბიჭო რა კარგი თამაში გამოვხდებიან. შემდეგი. აჩიკო მეფარიძე და ნიკა მელია! რატო ვთქვი იმათმა და და მელია. ხო მელია? კი, მელია უკვე. ჩაგვეცო. მადლობა ვანიკო! მადლობა! აუ მოვაგე მელიას ეს პლანეტელი სათვალე, მაგრამ მოუხდე. მაგრამ ხალხის თვალში გამარჯვებული შენა ხარ რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ვინც ვერ ვიტყოდი. მოკლედ ნანკა ასე დასრულდა რა, რა ვქნათ, კი მოგვეწონა ეს თამაში და ძალიან მალე დასრულდა. კი, კაი და სახალისო იყო. მაგრამ ჩვენ გილოცავთ შენ გამარჯვებას.